გავაგრძელოთ შენობის მოდელირება, ამ შემთხვევაში გამოვიყენებ კარფანჯის ჩასმის მეთოდებს და მოკლედ ჩავალაგოთ ჩვენს პროექტში კარფანჯარა. Ну, გამოვიყენებ ახაც, რა თქმა უნდა, ფასადის უკაცრავად გეგმის და ფასადის მათ შორის საშუალებებს. Მოკლედ, ჯერ პირველ რიგში გამოთიშული ქონდა ვეიერი, აქ უკვე უნდა ეჩეოდეთ, რომ რაღაც ელემენტი არ ჩანს გამორთული მაქვს, თუ თქვენ მერე დაგხვდათ ვიდეოში ჩართული, მაგრამ თქვენ სამუშაო პროექტში გამართულია და ვერ ხედავთ კედელს, იატაკს, სხვა რაღაცას, უნდა უკვე ვიცოდეთ, რომ ესე იგი, ალბათ მე ჩავრთე, თქვენ ჩასათავი გავთ, ან პირიქით გამორთე, თქვენ გამოსათავი გავთ. მოკლედ, ჩავრთავ ახლა კედელს, იმიტომ რომ ჭირდება თავისთავად კედლები. Ну, სახურავი ლოგიკური რაღაც არაფერში არ ჭირდება, ამიტომ თიშავ, ну, აზღეძები ჭირდება, არც იატაკი. Არნიშნავს, რომ მანდამაინც ასე უნდა ვიმოქმედოთ ყოველთვის. Ეს ხაზები წაშაშელი დამჩენია, მოუნიშნე დელეის დავაჭირე, მოუნიშნე დელეის დავაჭირე. Და 1-2-დან ჩამოვალ ground floor-ზე. Თუმცა ამათაც მერე დრომოვა სახელებს დავაქმნათ, რა თქმა უნდა, და აღარ იქნება ასეთი გამოსახულება. ესე იგი, ჩვენ გვაქვს აქ ფოლდერები, გვაქვს თავისთავად ფასადი, მოდი პირობითად გავხსნი ამას. Და ნახოთ, როგორი გამოსახულების ფანჯარა გვაქვს. Ну, აი გვაქვს აი ესეთი ფანჯარა, რომელიც ორ ფრთიანი არის, ეს არის ერთი ფრთა. შემოფარგლა, ეს არის მეორე ფრთა. Ну, შესაბამისად, ზემოთ ეგრეთ წოდებული ფრამუგა, ქართულად სამწუხაროდ არ ვიცი რა ქვია, რომელიც ასევე ორ ნაწილად არის გაყოფილი, ერთი და მეორე ნაწილი. იმთან ინგლისურ სიტყვას ვიყენებ ფრამუგა, იმიტომ რომ შესაბამისად უკაცრავად რუსულ სიტყვას ინგლისურად ნახავთ ახლა ჩვენ, შედგება ორი ასევე ნაწილისაგან. მოკლედ, აი ესეთი ფანჯარა უნდა ჩვენ ამ შემთხვევაში ავაგოთ. ამბობთ გამოვიყენებ რა თქმა უნდა სამდე ვიზუალსაც, იმიტომ რომ ალბათ დაგჭირდება, გვაქვს იქ საქაღალზე სახელო პერსპექტივა და იქ თუ გავხსნით, იქაც გვაქვს რამოდენიმე ასე ვთქვათ მაჩვენებელი ამ ფანჯრების. მოდით პირობითად აი პირველს გავხსნი, სამიდე რაც სახელწოდებით არის. Ну, нахалт мере, რო თავისთავად მათ შორის ფასადში, ქვედა სათავზე მაგ ჯერ საუბარი რა თქმა უნდა, ზოგი ფანჯარა ერთნაირია, ზოგი განსხვავებულია, მაგრამ რაღაცა სტილი არის შენარჩუნებული, ხო? Ну, მაგალითად, აი ეს წინა მხარე რაც ახლა ფასადში ნახეთ, იგივეა გვერდა მარცხენა მხრიდან ერთი მეორე ფანჯარა. თუ აი ამ გვერდითან ნაწილზე შევხედავთ, ერთფრთიანია, მაგრამ ზემოთაც გვაქვს შესაბამისი ფრამუგა, რომელიც ასევე ორ ნაწილად არის გაყოფილი, ერთიანს ერთი ცალი ორი ნაწილი აქვს, ხო? ორ ფრთიანს ორი ცალი ზემოთ, მეორე მხარეს ორი ცალი ზემოთ. ანუ რაღაც სტილი დიზაინის თვალსაზრისით, მათ შორის კარებებზე აივნებში, რომელიც გამოდის, რაღაც სტილი არის შენარჩუნებული, ეს სტილი ჩვენ თვა შევინარჩუნოთ. რა თქმა უნდა, ფანჯრების ზომები ჯერჯერობით არ ვიცი, ეს იქნება დაახლოებით არჩეული ზომები, რომელსაც მე გზადაგზა პროექტირების დროს შევცვლით თავისთავად, თან რომ რაღაც გამზადებული ნიმუშივით არ იყოს მოცემულობა, მოცემული, იმიტომ რომ როგორც წესი პროექტირების დროს თუ წინასწარ ეს უკვე განსაზღვრული არ არის, რა თქმა უნდა, მათ შორის შეიძლება ეს გზადაგზა იცვლებოდეს. Ну, როდესაც ვიცით, რა თქმა უნდა, ისაც გვჭირდება თავისთავად, გასაგები მიზეზი გამო, პირდაპირ შეგვიძლია შევიყვანოთ ის მონაცემები, რაც გვჭირდება, იქნება ეს არა მარტო სიგანე სიმაღლე ფანჯრის, არამედ მის მდებარეობა და ვიზუალი. წინასწარ შეიძლება ეს ყველაფერი გაკეთდეს. ისე რომ ახლა იქნება მხოლოდ და მხოლოდ ესე ვთქვათ, პირველი საწყისი გეგმა, ჩვენი გეგმა საწყისი, რომ შრალად შევქნათ ფორმა შენობის და მე უკვე დავხვეწავთ, რა თქმა უნდა, როგორც კონსტრუქციულად, ისევე ვიზუალურად. ესე იგი, დავიწყოთ, ამოვიჩიოთ ფანჯარას. მინდა მივაქციოთ ყურადღება, რა ცოტა თანამდებობა, თუ 23-ან ძველ ვერსიაში მუშაობთ, შეცვლია ხელსაწყოების, მაგრამ კიდევ ერთხელ გავაზნე, რომ ღილაკი ყველგან ერთი და იგივეა, სახელწოდება window tool ერთი და იგივეა, ანუ მდებარეობას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. ხელსაწყოს გააქტიურების შემდგომ ასევე გავამახვილებ იმაზე ყურადღებას, იმიტომ რომ ხშირად ხდება ასევე, რომ დამწყები ვერ აქცევს ამას ყურადღებას, ამიტომ რამოდენიმეჯერ როგორც გიზადაგზა რაღაც რაღაცებს გავიმეორებ და მერე უკვე უნდა შეეჩიოთ ამ რაღაცებს და იმის განსაზღვრა, რომ ვაიმე მე ვერ ვაკეთებ ესე და არ გამომდის და იმას იქით როგორ გამოდის, ამიტომ შევეხები ახლა აი ამ შინაარსაც. თუ ჩართავთ რომელიმე ხელსაწყოს და ზემოთ არ არის ხელსაწყოს მართვის საშუალება, ესე იგი რაღაცა გაქვს მონიშნული და უბრალოდ შეიძლება ვერ ხედავდე, მაგრამ ამ კედელს მოუნიშნავ და გავწევით. ჩავრთე ახლა ფანჯარა და როგორც ხედავთ, არ არის ფანჯრის ხელსაწყო აქ. ამიტომ თუ შენ ჩართე რომელიმე ხელსაწყო, ფანჯარა, ის სხვა განსხვავებული და ხედავ განსხვავებული ხელსაწყოს მართვის საშუალებებს, თუ ცნობ, მიხვდები რა გაქვს მონიშნული. თან გიწერს აქ selected one, და კედელი მონიშნული, ანუ ერთი კედელია მონიშნულიო. რა თქმა უნდა, ასეთ შემთხვევაში ყველაზე მარტივი ოპერაცია ეს არის კლავიატურაზე escape-ზე დაჭერა.
დავაწეკ ეხლა XK-ს, მოეხსნა იქ მონიშნა, რა თქმა უნდა და გახდა აქტიური უკვე ეს. ჩამოტე რომ დაგანახოთ რომ მონიშნა მოეხსნა. მეორე ვარიანტი გავიმეორებ კიდევ ერთხელ, მეტად ზოგს არ გამოდის ეს XK, ამიტომ კიდევ ვიმეორებ, ვაკეთებ ამ ვიდეოებს ნულიდან დამწყებებისათვისაც კი, ვცდილობ ყოველ შემთხვევაში, ვისაც არტიკადი არ აღნასწავლე, მაგრამ კიდე გავმეორდები, მნიშვნელოვანია რომ პროგრამის რაღაცა ძირეული, ანუ ანიბანი მაინც უნდა გესმოდეთ, რომ მაინც დაგიადუდეთ შესაბამისად პროექტირებას. რომ არ არის ხა ერთჯერჯერობით მარტივია, მე ცოტა ფულებზე გადავალთ, რა თქმა უნდა, მაინც გაგიადუდებათ, გამომდინარეთ, თუნდაც ამ თუ ვიდეოს ყველა თანამჯერობით მიყვები და არა უბრალოდ ერთობი და არ უყურებთ და არ იწყებთ რაღაცა შუიდან რაღაცის გარკვევას და ნახვას. ანუ რაც გულისხმობ, შეიძლება თქვენ რაღაცა პროექტს აკეთებთ, რაღაც კონკრეტული საკითხი დაგაინტერესებთ, ის ვიდეო მოძებნეთ, შეიძლება არ ვიცი, ან შეძლოთ, ან ვერ შეძლოთ, უკვე ეს რა თქმა უნდა თქვენზე იქნება დამოკიდებული. თუ ნოლიდან იწყებთ, როგორც რასაც გიჩვენეთ, ნუ მაშინ წესი პრობლემა არ შეიძლება. ესე კიდევ ერთხელ მონიშნული მაქვს იქ, ჩავთე ასე ვთქვათ, ფანჯარა, თუ სხვა ხელსაწყოების მერ, ხედავ რომ მონიშნულია კედელი, მაშინ უბრალოდ შეგიძლიათ დააწყაპო ეკრანზე ყოველგვარი ხელსაწყო შეცვლის გარეშე, ოღონდ ერთი დააწყაპებით. Da boyaksın var, atkı onda imas monişna, da şemdilom zahte var atkı var. Tabi zorge bu escape klavis tuatlı, bir tanıtı mama saz getmiş. Tu escape ze zednet za mogi mogi ciyar daçe ve etis magudat orgel, şemd kovit. Xoğun da zorge klavis izbraliya, zorge çeni braliya, savlis procesi izbraliya. Mogle tu gadaev tu sva xelsat kozi anu kez, da taya mazik adnu ova kovot iz tu zednet at escape zda atkı var. La problem var, xoğun mere çarte uku. Ak kola var enci garantiyle bulat getsone barom, tu zednet at mogi izda, rosa çarta vizneba atkı var es xelsat kovit. Mogle. დავაგრძელოთ, შევედი ამ ღილაკზე დაწკაპებით მარტის პანელში და შევიტან ახლა მარტივ ცვლილებებს, კერძოდ ამოვირჩევ ახლა იმ სახეობა ფანჯრის დაახლოებით, რაც მოცემს საშუალებას, რომ შევადგინოთ ჩემთვის სასურველი. აქ მაინც შევეხები ისეთ მარტივ საშუალებებს, რაც ზოგჯერ შედიხართ დამწყები და იმიტომ რომ შეიძლება მანამდე იყავით შეცდომილი, რაღაცა გაინტერესებს და თან სხვა ოპერაცია გააკეთეთ და მოგლეთ ვერ ხედავთ ამ სიაში ფანჯრებს. ამიტომ ავხსნი ახლა ისე თუ ასე, მიუხედავად იმისა, რომ თეორიული გაკვეთილები არ არის, ანუ არტიკადის სწავლის სახით, მარტივად შევეხები ამ სიებს. თუ აქ ვერ ხედავთ, შესაძლებელია ეს იყოს შეკეცილი, შეიძლება არა აქ მნიშვნელობა, მე შევკეცე ახლა ყველა და სტანდარტული ვარიანტით ხედავთ, მაქვს აქ embedded library, linked library, bin cloud library და building library. ესე იგი, ყველაფერი შეკეცეთ კიდევ იმერ, რაც არმა ზედმეტად გახსნილი იყოს, თუ ვერ პოულობთ იმ საქაღალდებს, რაც თქვენ გინდათ. მაქსიმალურად როგორც შეკეცავთ, სანამ აქამდე არ მოხვალთ. აი ეს იქნება linked library, დავაწყაპე ახლა ამაზე, რომელშიც ეს ფანჯრებია ამ შემთხვევაში განთავსებული. გახსნით ამ დაწყაპებით ღილაკზე. თუ აქაც შეკეცილები იყო, რომელიც ეგან შეკეცეთ, ამიტომ შევკეცავ ახლა მე აქაც მაქსიმალურად. Library-ში დევს ერთი ძირითადი საქაღალდე, library არჩიკად ლაიბრარი 24, ხო, რომელშიც აი ხედავთ სამი საქაღალდეა. თუ ახლა გავხსნი ამ არჩიკად ლაიბრარის, აქ გამოსება 1 2 3 საქაღალდეა ესენი. აი ნახეთ 1 2 door, 1 2 window და ასე შემდეგ, რომელსაც აქ შეიძლება door, window და building სტრუქტურა. ჩვენ უნდა შევიდეთ აი 1 3 window 24-ში. ანუ აი ამ საქაღალდეში. ახლა აქაც შემიძლია წკაპით შევიდე, მაგრამ რახან არ წაუბრობ, აქ გავხსნი ამ სამკუთხედს. თუ ისას როგორ გინდა დაარქვით, რომელიც ჩამოშლის აი ამ სახეობას. ეს არის სხვადასხვა საქაღალდეები, სადაცაც ჯგუფურად არის დალაგებული სხვადასხვა ტიპის, ანუ სახეობის ფანჯრები. ის სახეობა, რომელსაც ჩვენ ამჟამად გამოვიყენებთ, აი Basic Windows-ია. როგორც წესი, თუ აქ არიყავით ჯერ არასოდეს შესული და ნულოვანი პროექტირება არის, უნდა დახვდეთ ჩართული Basic Windows. ორთიან ფანჯარას ვირჩევ ზემოთ, ავწია ეს მცოცი და ამოვირჩია ეს Double Window. აქ ორიც არია Double Sash Window და გვაქვს უბრალოდ Double window. სინამდვილეში ხა შეიძლება რა თქმა უნდა სხვადასხვა ფანჯი და რაღაცა მსგავსი ფორმები გავაკეთოთ, ეს კიდევ ერთ საჩვენებელია და არა ის რომ ახლა მე ფანჯრის თვისებები გასწავლოთ აქ, ამიტომ მექანიკურად ვიმეორებთ იმას, რასაც ვაკეთებთ მე. ესე იგი double window ამოვიჩიე. აქ მაგ მოცემული პარამეტრების სიგანე 1500, სიმაღლე 1500, ნიშნული დონიდან იქნება მეტრაზე აწეული და შიდა მხარეს კედლის მიმართ პირდაპირ ფასადზე იქნება მიბჯენილი ნოლი პარამეტრი. ნუ რა თქმა უნდა, ამ პარამეტრებს მე როგორც აღნიშნე, მერე დრო მოვა შევცვლი. მოკლედ ეს ხეული შემელი ახლა სახელწოდებით previous position შევკეცო, თუმცა აუცილებლად არ წარმოადგენ და უბრალოდ არ მინდა ბევრი რაღაცა იყოს ღია, რომ თქვენ არ დაიბინეთ მერე ფანჯრის ყურების დროს, როდესაც აჩერებ ვიდეოს, უყურებ და სილოთ იგივე დაიმეროთ. და გავხსენი ხეული basic window settings. მათ შორის შევეხები იმ შინაარს, რომ
უნდა ხვდებოდე თავისთავად, როდესაც გახსნილი არის ველი, რომელი რას ნიშნავს, ანუ ამას მიჩვევა უნდა, რა თქმა უნდა, თვალსაზრისით გულისხმობ თვალით. Mayın cevabını kuracağız. İsari dostlar, matçlarda sankut hedi İsari radgina, tavtavi İsari radgina davet etti. Matçın varis mertebul, mimartoli maçın şeketse bile, tuhpa motoriz mamartoli maçın zaten bile. İsari sahipten de başa sabah misir kovulur. Atar gamu sahulü pancara, ay güzeli gıvakiye, şöyle bas sahipten de bat. Kuyen tanigi viyari kosmagram, ara akarsa bitmiş olur, vizol heda tamsi gideriz gıvakiye, batara İsari yatak, ne bismi radgina, samri radgina, daat kabet, gayis ne var, eşçamunatval, yasse ve şöyle bas gayis nes, marjin o karis logo cekva heda, tu pancara marjinu gek ne var, gatse olur, maşin gayik, ukrat olur, marjinu gayis nes, eğer, maşin gayis ne var, marjin o karis, samdom karis, arsa bitmiş olur, bara, gamu cekva kovamas. Ses tesenin ögüs modes magram ki devam ediyor vaat et hepimiz torum gazı gibi yokuz dansla bir saat ses çamurla tabi romosat sakladık martis aşuale dediğim program bir saat biz daha iyi hayat şemek etse şem tuhaf tüm toru şeva çeyre çatıra da ise çatı gavak zeyre çatıra videosu ise yakıp bak martis şu adet pas aşuale bebi da epeyda bir iki daha var davit var atın çiğdeba Pirol Sütkü var is nominal size Toleransla mi da miyaksiyot kurat ve bamsi yaşayırsa çatkabı et kolu mu isak atı deva azı deva. Nu mets faktura tak ara pes ağa bitkı raz damçı deva konkret ua tim iç gup hep samo vitçev. Gada ol şeypşi ve şevket sal. Ese ki xoğuli şeypiye romosic a yeseti mizgavsi martis parametre bir gekne va. Transom yaris zeta naceli rat kçı deva ayak. Ve çajda. Ეს პირველი მეთოდი, ანუ ფაქტურად მაქვს უკვე პანჯარა ისეთი როგორიც მინდა, მაგრამ უნდა გავყო ახლა შუაზე და შუა განაყოფი კიდე ორ ნაწილად უნდა გავყო. პარამეტრები როგორიც არის, აი ეს სიმაღლე, დამოკიდებულია სხვა დამატებითი მართვის საშუალებებზე, რომელსაც რა თქმა უნდა ახლა ამჟამად არ შევეხები, იმიტომ რომ კიდევ რომელიც ჩვენ კი აქვს სწავლოთ არქიკაც, არამედ ვიტანეთ, იქნება რომ უკვე უნდა ვიცოდეთ და იმას ვიტანეთ. რომ მარტივ რაღაცებს მაინც ვეხები, იმიტომ რომ მე რაღაც პრობლემებს ავით გამოდის ხოლმე. Damsteli rotası tuhurab samri diyoruz. Slow sigeri gayne oluyor. Ses hali pancı sahip tosi marla gavsen ya esprovli. Tonu vajik snat logik oluyor. Şinarsi standart olu varianti draga mogli. Atas kutası yarı sin tliyani si marla anu metre nahe vari milimetre psi azona motsemoli. Atas as ormoz da atıya hop. Biro bitat gamo gitant kalkulator so mihle trasvan garişop. Atas kutas tu gamo atlep. Atas as ormoz da at. Maşin gamo di su aes rusulat framugada kartu vici inglesulat transomi. Kartu vat sam tuharu tarvici. Ara kartulu განათლება. Ანუ 35 სანტიმეტრი გამოდის, ისე რომ თუ ამის მომატება გადაწყვიტეთ პლუს ჩემს გარეშე, იმიტომ რომ მე ამას მე როგორც გითხარით, ძალზე დავარედაქტირებ, როდესაც ამის დრო მოვა, აქ შეიძლება ვიცხან, შეიძლება სულაც სულ სხვა რაღაცა გამოვიყენო აქედან მარტის საშუალებები, სადაც ან იქნება ესეთი ვარიანტი, ან სიმეტრიული, ან ასიმეტრიული და ასე შემდეგ. Დავხურავ ახლა პანჯარას და ახლიდან შევავალ არც თქვენ გიჭირთ ამის გადაფას, იმიტომ რომ ახლა დამიდასტურა ის პარამეტრები რაც იქიდან პირობითად გაჩვენეთ, ისე რომ თქვენ თუ გაიმეორებთ, იგივე რა თქმა უნდა შეგიძლიათ დახურო და შემოხვიდეთ ახლა. მოგვიდეთ გავაგრძელე ახლა მშრალად, მარტივად იმოქმედებების შესაძლებლობა რაც ჭირდება. ესე იგი აღნიშნა ეს double window, უკვე ვისაუბრე აქ რომელი ხეული არის ჩართული, basic window. დავხსენი ეს ღილაკი, ამოვიჩიე აქედან ოღონ ცოცი ასაწევი ზემოთ აი ეს აუცია ეს ღილაკი, ეწოდებული ცოცი. Çarptı shape'i da çarptı cedavket zavak da çıkabı bir gilakze ismi en yoru da ikat suda çarptı meri apı transform bu parametre zavutsulu rogoz gitkali Dada ve di erti seed cin ayet isiz gamuk en abit var shape'i ki de ben yoru da erkıl da çıkabı bir gada mipan shape'i şende graz modis windows settings and open იგივე შემელო აქედან გამეკეთებინა ავწევი ზემოთ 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 ვიყავი shape-ში და შემელო აქედან გადავწყვეტავი windows settings and open. მიაქცევ ყურადღება სახელწოდებებს სადაც შევდივართ რომ რაღაც სხვანაირი პრობლემა არ გაგიჩნდეთ. Opening type ნიშნავს სახეობა გახსნის, ანუ რა იღებოდეს, როგორ იღებოდეს პანჯარა, გაღების სხვადასხვა მეთოდები არსებობს, ნუ ჩვენთან ძირითადად ერთი სტანდარტული მეთოდია მიჩნეული თუ ხის კარპანჯარა გაქვთ და თუ მეტალო პლასმასის, ну, დღევანდელი გადასახედიდან თათუ ბიზნეს თუ შევხედოთ, პლუს დაამატეთ კიდე, ასე ვთქვათ, გადმოწევა წინა მხარეს, ну, საქართველოს ადავალქვა მასახელებს. მოკლედ ერთ ციტრით ფანჯის ფრთა და შინაში რომ მიხვდეთ, რომ ფრთები რაღაც ანგელოზი ფრთები აგეგონოთ ან ფიტის ფრთები, ფანჯარა შედგება ჩარჩოსაგან, ძირითადი პარამეტრებზე მაქვს საუბარი და ფრთებისაგან, ხო, რომელიც ან იღება, ან არ იღება.
მე საშ 1 და საშ 2 არის მარცხენა და მარჯვენა პირველი და მეორე ასე თქვა ფრთები ამ ფანჯრის და ზედა მხარე რომელიც გაყოფილი გვაქვს ახლა არის ტრანსფორმ საშ ეს გაჩნდა იმიტომ ვარცევ ამას ყურადღებას იმიტომ მე ეძენე ხოლმე იმიტომ აეშავთი აქ ეს რო არ ჩამერთო და ზემოთ არ ყოფილიყო გადავედი ერთი წინ ისე ვიგივეში მაშინ არ გექნებოდათ ეს მესამე აქ მარტივი საშუალება ისე რომ მიაქციეთ ამას ყურადღებას და თანამდებობით იგივე საკეთებით ესე იგი აპელ ჩართული მაქვს ამიტომ დაემატა ტრანსფორმ საშ ტრანსფორმი ეს არის საშ ფთა არის გავხსენი ფიქსელ გლას ნიშნავს რომ ფიქსირებული შუშა ამ შემთხვევაში მაგრამ ჩვენ ასეთი არ გვინდა ჩვენ გვინდა დაბლ სენდინგ და გავყოფთ შესაბამისად ამ მეინ საშ ორ ნაწილად ეხლა რას ნიშნავს ტრანსფორმ საშ ხო დაბლ სენდინგი ნიშნავს ორ მხრივ გაღებას მაგრამ სამწუხაროდ ზოგიერთი რაღაცა პარალელურად ისე არ მუშაობს რაც ჩვენ გვინდა ამიტომ თუ დავბრუნდებით ერთი თუკან მაგრამ ამ დროს იცით რას ვიზა მოდი ჯობია რომ არა გველიოს ისე დაგებრუნებთ აი ფიქსეთ გლას რა თქმა უნდა თქვენს ვიდეოთი შეგიძლიათ იგივე გაიმეორო დავბრუნდე ერთი თუკანი სადაც აი ეს ტრანსფორმი შევქენი თუ აქ ჩავრთავდი ტრანსფორმ დივიჟენ ანუ დავყოფდი ორ ნაწილად აი გადავიდეთ ახლა წინ აი ახლა ამ შემთხვევაში უკვე ორი ფთა გვაქვს რატომ არ გააკეთა წეგან კიდევ ერთხელ მაინც შევჩედები ამას და აგიხსნით იმიტომ რომ ორფრთიანი ფანჯარაა და როდესაც ერთი მთლიანი ფანჯარაა გაღების ის სახეობა რომელიც იქ ავიჩი ანუ ორად გაყოფა გაღების არ გაიკეთათ იმიტომ რომ ორად გაყოფა იყო შესაძლებელი იმ ფანჯარაში რომ ცალკე გამოცულიყო საშ 1 საშ 2 ტრანსფორმებისათვის ანუ მარცხენა და მარჯვენასთვის კიდევ ვიმეორებ აი ამან უზრუნველყო ორად გაყოფა ტრანსფორმმა ანუ ზედა ნაწილმა და ორი ცალი გახდა უკვე აქ რა თქმა უნდა ფიქსეთ გლას აქ უკვე ჩვენ შეგვიძლია შევქნათ დავაკეთოთ მაგალითად დაბლ სენდინგ გაკეთება შესაბამისი ნაწილი სამწუხაროდ გრაფიკულად არ მიჩვენებს და ნახოთ მე რატომ დაბლ სენდინგ ჩავსვალ და შეიძლება უკვე პროგრამული ხარვეზია ამ ჩვენი ახალი ვერსია 24-ის ნახოთ შევხედოთ ახლა რა გამოვა თქვენთან ერთად ვაკეთებ ტესტირებას ფაქტიურად შეიძლება თქო ამ პროგრამის ოკეის დავაწებით თუ 23 ვერსია გაქვთ 23 ვერსიაში წინამორბედ ვერსიებში წლებია უკვე ამ პროექტს ხსნი ამიტომ იქ ავტომატურად დაინახავთ ამ დანაყოფებს რასაც მე ახლა აქ 24-ში ვცდილობ რომ ეჩვენებინა ოკეის დავაჭირე მოკლედ ეს იყო შევასრულე ძირითადი პარამეტრები რაც ჭირდებოდა ზომები როგორც ვთქვი არ ვცვლი ჯერჯერობით და აი ამ კედელში უნდა ჩავსვალ ვაქცე ყურადღებას კიდევ ერთხელ სანამ ჩასმას გადავალ ჩართული მაქვს ground floor-ი სართული ვეხები აი ამ ფასადის მხარეს შეხების დროს აქ უნდა გამოჩნდეს აი ეს პატარა შუა წერტილი რომელსაც უზრუნველყოფს აი ეს ღილაკი რომელიც ჩართულია და არჩევანში არის ჰალფი არჩეული და შეხების დროს პანჯარა კი გეფარება ზემოდან მაგრამ აი პატარათი ჩანს ეს წერტილი დავაწყაპე ეს იყო ფასადის მხარე და მე რომელიმე მხარეა ეჩეთ ამ ორიდან ამ ეტაპზე ჯერ არსებითი მნიშვნელობა არ აქვს ინტერიერ დიზაინზე როდესაც ვისაუბრებ მე განსაზღვრავ პირველად ეს მხარე იღებოდეს თუ ის მხარე იღებოდეს ეს ლოგიკურად ამას ნიშნავს მაუსი რომელსაც მხარესაც გინდა გადმოციეთ ნუ წინა მხარეს ნუ გააკეთეთ ეხლა რუსული პროექტი ხო არა მადავა ის რომ ფანჯრები გარეთ იღებოდეს ხო აქ რო აიჩიო მაშინ გამოდის რომ გარეთ იღებოდეთ თქვენი ფანჯრა ფასადის მხარეს ჩავაწყობოთ აქ უკვე მხარეს მაგალითად სიტყვას და დამთავრდება ფანჯრის დასმა მოდით ნახოთ სამდეში რა მივიღეთ და საერთოდ პრობლემა ხო არ გააჩინა იმან თუმცა ნუ როგორც ხედავთ პრობლემა არ არის უბრალოდ რა წეღანა აღნიშნე საერთოდ აქვე კიდევ ერთხელ გავიმეორებ მე მგონი რამოდენჯერ თქვი უკვე ვიდეოების ჩაწერის შედეგად რომ პრობლემები გააჩნია არქიკაც ყოველ ახალ გამოსულ ვერსიაზე რაღაცას აუმჯობესებენ და სამწუხაროდ ხოლმე რაღაცა უფუჭდება აი ვისაც მანდამაინც გაინტერესებს ეხლა თუნდაც აი ეს მეთოდი რაც ეხლა ფანჯებთან დაკავშირებით ვისაუბრე ეხლა ჩემთვის პირველია კიდევ ვიმეორებ ნოლიდან ვიწყებ თქვენთვის ამის ახსნას და ჩვენებას შეგიძლიათ გადაამოწმოთ გადმოიწეროთ თუ ინტერესი გაქვთ რა თქმა უნდა გადმოიწეროთ სიტყვაზე თქვა შესაბამისი ვერსია არქიკადის 23 და ნახოთ რომ იგივე ოპერაციებს აქ როდესაც გაიმეორებთ ამ ფანჯერაზე და ჩართავთ ამ დაბლს აქ დაინახავთ რომ შუაზე ორად დაიყოფა ვიზუალურად აი სამწუხაროდ ეხლა არ ვიცი ვერ გეტყვით ეს მოხსნეს ეს თვისება რაც ნაკლებ სავარაუდოა იმიტომ რომ ყოველთვის პირიქით ცდილობენ ხოლმე რომ რაღაცა ცვლილებები როდესაც შეგაქვს მარტივ ფანჯერაში აბა რისთვის არის ესა გამოსახული რომ ლამაზი იყოს და შეივსოს ფანჯერა არა რა თქმა უნდა ხო გაჩვენოთ თუნდაც ის
რაც მარჩვენა თუნდა წამან, ხო, იგივე მაშინ ამაზე შემიძლია თქვა. მაშინ უმარჩვენებს და ზეპირად ვიმუშავებ. მოკლედ ერთი ხარვეზები ხდება ხოლმე ყოველ ახალ ვერსიაში, რაღაცას აკეთებენ, რაღაცა უფუჭდებათ. მე ახალ ვერსიაში ისევ ამას გამოასწორებენ, შეიძლება სხვა რამე გაუფუჭდეთ, მაგრამ გამოსავალი ყოველთვის არის. ამიტომ მე ახლა გავიმეორე წეგამდე თქვი, ხო, რა, რომ მოდით შევხედოთ მეთქი double sending-მა იმუშავა თუ არა რეალურად. Ну თუ არ იმუშავებ და მაშინ უკვე გეტყოდით, რომ ხარვეზი აქვს პროგრამას, არა მარტო ვიზუალური გამოსახულების, არამედ შესრულების მიზნით. То есть შესრულებით როგორც ხედავთ, შეასრულა აქ. Убралот რომ გასაგები იყოს, რა შეასრულა. ავდგები და ერთ ცალს ისე ვიდავაბუნებ fixed glass, რომელიც აქ ვიზუალურად არცulis კიდევ იმერო და ოკეს დავაწერე და დაინახავთ, რომ fixed glass შემთხვევაში ესეთი სახეობა იქნებოდა. Ану гагების სტრუქტურა კიდევ იმერო ერთ-ერთი სახეობა, რომელიც ამავე ფიქსირებული არის. რაც გულისხმობს, რომ ორად გაყოფილი არ იქნებოდა, ხო? Double sending-მა. ახლა ვისაც ენობრივი ბარიერი არ აქვს ინგლისურ ენასთან, მე მგონი რომ მიხვდეთ, იმიტომ რომ სახელწოდება როგორც წესი ქნის იმას, რაც გაღებასთან დაკავშირებით გულისხმობა ეს ნაწილი. ოკეი, დავაჭირეთ. Და მივიღეთ ეს ფორმა. Ну, აქვე ახსნით, რომ აი ესეთი ისრები შესაბამისად, აი ეს ხაზები აღნიშნავს პანჯერის გაღების სახეობებს. Ну, მიღებული სტანდარტია მას პროგრამის და მათ შორის შეიძლება ითქვას, რა თქმა უნდა, რაღაცა ვიზუალსაც აღნიშნავს. საერთაშორისო დონეზე არ მაქვს საუბარი, რა თქმა უნდა, პროგრამის შინაარსზე მაქვს საუბარი. გასაგებია, ხა ეს პანჯერა როგორ იღება, აი იქით უნდა გათვლდეს ეს პანჯერა, როგორ აქეთ გამოთვლდეს. თუ გინდა რომ იღებოდეს როგორც ეს პანჯარა, მაშინ მსგავსი შეგვიძლია დააყენო აქ მართვის პარამეტრებში, ანუ ელექტრონულ სალასკებზია, ხო, ამათი გაღება დახურვა. კიდევ ერთხელ შევდივარ, როგორ მივაქცე რას ყურადღებას, იმიტომ რომ როგორც ამ სპონტანურად შევდიოდი, თუ მე ცულები შეტანა მინდა აქ, უნდა მონიშნო პანჯერა დაწკაპებით, მე შეხვიდი აქ. ხო, თორე თუ არ მონიშნო, მაშინ ეს გულისხმობს, რომ ახლის გაკეთებას აპირებ. ისე რა ვიცი, ექსპერიმენტების სახით შეგიძლიათ მოსინჯოთ, აი მაგალითად აქ არის საშე ერთზე, ხო, single რაც არის სახელწოდება, არ გითხო ბოლოდე საშორზეა ეს სახელი, შეგიძლიათ გავსი მოძებნოთ აქ. არის თუ არა და იგივე დააყენოთ და ნახოთ რა შეიძლება. მე ტოვებ ამ შემთხვევაში double sending-ს. ოკეი, დავაჭიროთ. აი ეს მივიღეთ ჩვენს ვიზუალურ მხარეში. რა თქმა უნდა, ინფორმაციულად მე დოკუმენტაციაში რომ ამოიღებ ამას, გარდა ნახაზისა, ნახაზში შეგვიძლია გამოვაჩინოთ გაღების სტრუქტურა, მათ შორის ინფორმაციულად შეგვიძლია ამოვიღოთ, მაგრამ ინფორმაციულად როგორც წესი ინგლისურ ენაზე ამოვა ამ შესაბამისი სახელი, თუმცა შეგვიძლია სახელები მე შევცვალო და ქართული სრული დოკუმენტაცია ვაკეთოთ. Ну, მოკლედ, გზა-დაგზა, რა თქმა უნდა, ამას ყოველხეს აოხსნი. პროექტირება ძალიან დიდი იქნება, ამიტომ უნდა წინასწარ უკვე ფაქტობრივად მე-16 ვიდეოა, ძალიან ბევრი ვიდეო იქნება, რომ იცოდეთ, რა თქმა უნდა, ამ პროექტირებასთან დაკავშირებით. როდესაც მოურჩები პირველ ნაწილს, ანუ შენობის პროექტირებაზე, გადავალ მე ინტერიერის დიზაინზე და ექსტერიერის დიზაინზე, რა თქმა უნდა, აღნიშნავ, რომ იწყება მეორე მოდული ექსტერიერის და ინტერიერის. ისე რომ თუ უკვე იღლებით ამ მოდელებს, შეგიძლიათ უკვე მიანებოთ თავი, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გიხსნით პროექტირება რთულს წარმოადგენს, როდესაც დამწყები ხართ, თუმცა როდესაც არ ხართ დამწყები, რა თქმა უნდა, მარტივ შინაარს წარმოადგენს. მოდით ბარე მეორე ფანჯარასაც ჩავსვავ და დანარჩენს მე გზადაგზა გავიმეორებ. ანუ მეორე ფანჯარა ერთფრთიანი, მსგავსი შინაარსით, ანუ აიმის ნახევარი, ესე ვთქვა პირობითად, ამ ხარეს უნდა ჩავსვათ. Ну, შეიძლება ითქვას, რომ იგივე ოპერაციები უნდა შევასრულო, იგივე მოქმედება, რომ ფანჯის სახეობა უნდა იყოს განსხვავებული. ესე იგი, მოხსენი მონიშნა ყველაფერს, ყოველ შემთხვევისათვის, დარწმუნებისათვის, ექსკეიპს დავაჭერე კლავიატურაზე, რათა პანჯარას რო ჩავთავ, ხელსაწყოს იყოს მისი მართვის საჩვეულებრივი აქ აქტიური. რა თქმა უნდა, ერთფრთიან პანჯარას ამოვიჩევ ამავე ჯგუფში, ამიტომ ვამახვილებს ეს ყურადღებას, რომ Basic Window 24-ში მიმყოფები ამ შემთხვევაში და აი Window 24-ს ავიჩევ. პარამეტრებში Preview and Positioning ჯერ არ ვიცი სიგანე იქნება 900 თუ არა, თუ არ ჩამეტევა, ცოტათი დავაპატარებ და მე უკვე კონსტრუქციულად ვისაუბრებ მის დომებზე. ეხლა მიჭის უბრალოდ შორია და ჯერ ადრე ამაზე საუბარი, რამ სიგნალი პანჯარა ვაკეთოთ, როგორ და რატომ, რაზია დამოკიდებული, რა უნდა გავითვალისწინოთ ხოლმე, ნუ კიდევ მე ამ პარამეტრების სვლას მე თუ დავწერ და შევწერ. Ну, აქ შეიძლება ითქვას, მსგავსი შინაარსი შეგვიძლია გამოვიყენოთ, ხო, ამ ჩამონათვალში შეიძლება გადავდივარ, იგივეს ვაკეთებ. ხო, აფერ ტრანსფორმს ვაკეთებ, ზედა მხარე ჩაჯდება, ეს სიმაღლე იგივე მრჩება, იმიტომ რომ არ შემიცვლია. გადავდივარ ერთით შემდგომზე, ეს არის Windows Settings and Opening. უკაცრავად ბრუნდები უკან. ხო, Windows-ია ერთიც არის გვაქვს და ტრანსფორმს საშისათვის ვირჩევ შესაბამისად იყოს. Ну, double sash. Ну, აქ თქვით, რომ ვიზუალურად არ გვიჩვენებს სამწუხაროდ. ოკეი, დავაჭირე.
და ათაც იგივე პოზიციას ვაკეთებ. ანუ ეხლა აქ არ საუბრობ იმაზე, თუ ფასადის მხარე აქ მეგონი მაინც მოდი გადავალ ვისარზე და ტექნიკურად მაინც ახსნი ამ შინაარს, რა რაღაცა გაუგებრობა არ მოხდეს, რა ეს კედელი არის წერად არსებული კედელი, ხო? ფასადის მხარის შუა წერტილი აი ეს და შიდა მხარის შუა წერტილი აბსოლუტურად სხვადასხვა ადგილას იმყოფებიან. იმიტომ რომ კიდევ რომ კედელი მოდის და ხრილად წერად გამომდინარე აქედან, როდესაც აქ ჩასმას გავაკეთებ ფანჯეს, მიაქციეთ ყურადღება, ჩავთე ისო ფანჯარის პარამეტრები დამახსოვრებული აქვს. თუ გარეთა შუა წერტილს ამოვირჩევ, ხედავთ ხო, პოზიციურად როგორ ჯდება, აი ამ კუთხეს მიაქციეთ და იმ კუთხეს შიდა მხარეს. თუმცა ფასადს თუ შეხედავთ, ეხლა ფასადსაც შეხედეთ, შუაზე გადანაწილებული იქნება. მოდი დავსვათ, სკაფს გავაკეთებ ეს, პირობითად მერე გავაკეთებ, რომ მიხვდეთ სასწაულობ, ისე ფასადის მხარეზე ეს მხარე და ეს მხარე ერთად დამჭა, ვინაიდან ფასადის მხარე ავირჩიე. მაგრამ მოთახი შიდა ნაწილში სხვა ადგილას აღმოჩნდა. ამ ეტაპზე ჯერჯერობით კიდე გავამეროთ, რომ არა აქვს არსებითი მნიშვნელობა, იმიტომ რომ ამ ფანჯების მე რედაქტირება შეიძლება დააფრთხოს, შეიძლება არა, ჯერ ვერ გეტყვით ამას წინასწარ და არც აქვს ამ შემთხვევაში არსებითი მნიშვნელობა. მაგრამ თუ თქვენ მანდამაინც რა ვიცი გინდათ რომ იყოს იქ შესაბამისად დაჯენილი, მაშინ ცოტა ფული ოპერაციების გაკეთება მოგიტევთ. ესე არ დასვათ, ვინაიდან ასე დასმის შემთხვევაში ჩაითვლება, რომ ეს ფასადის მხარე გამოგდის შიდა მხარე. ამიტომ მოდი ავირჩიოთ ჯერ ესე სტანდარტულად, მე რედაქტირებას როდესაც გამოვიტანოთ, მე ჩავსვათ. ანუ ფასადის შუა წერტილი, ან მოდი თუ გინდა საერთოდ ვიზუალურად აიჩიეთ დაახლოებით, სადაც გინდა რომ ჩასვათ. კიდე გავმერეთ ამას, მერე მაინც გავასწორებ მე და ჩაგასმენეთ ისე, როგორც ჩავთვლი საჭიროს იმის მე, როდესაც პროექტირებას მოვრჩები, დავაწყაბე და გაღების კუთხე ავირჩიოთ ერთ-ერთი არაათ მნიშვნელობა. რას გულისხმობ მოვრჩები, იმიტომ რომ ჩვენ თვით რო გავაკეთებთ ამ პროექტზე, გახსენებთ როგორც კოლონურ სისტემას, ანუ კოლონების სახით, იმიტომ რომ ცოტა ვრცელი დოკუმენტაცია მინდა გაჩვენოთ, როგორ კეთდება, თუ მაგალითად პროექტირებას ვაკეთებ და არ ვიცი წინასწარ, იმიტომ რომ გათვლები უნდა გავაკეთო და მერე შევადარო რომელი იაფი ჯდება, ან რომელი შეიძლება სიაფეზე არ იყოს საუბარ, რომელი უფრო ტექნიკურად უკეთესი იქნება ჩემთვის, როგორც დამკვეთისთვის, შეიძლება ასე ვთქვათ, ვითომ შემსრულებელზე კი ვსაუბრობ, რომ დამკვეთი ვარ, შესთავაზო დამკვეთს ორი ვარიანტი, კოლონური სისტემა თუ არა კოლონური სისტემა. თან უფრო ცლად აგიხსნით, რა თქმა უნდა, დოკუმენტაციას ერთ პროექტში, ანუ ერთი პროექტის საფუძველზე, როგორ შეიძლება ორი ან რამოდენიმე სახეობა პროექტის იყოს განხორციელებული. ოღონდ არ გულისხმობ დიზაინს, ანუ ფორმა კი არ იქნება შენობის სხვანაირი, არამედ შემადგენლობა მისი მასალების, რომლითაც ის იქნება აშენებული ან რომლითაც ვაპირებთ აშენებას. ისე რომ კიდე გასაგებია, ხო, ერთ პროექტზე სხვადასხვა მასალები შეიძლება იყოს წარდგენილი, პროექტირება შესაბამისად სხვადასხვა ფასი იქნება ლოგიკური ამ პროექტის აშენების. თუმცა არ ნიშნავს, რომ ამდამაინც ასე უნდა გაკეთდეს, ეს მე ცლად ჩვენებისათვის ვაკეთებ. რეალურად შეგიძლიათ უბრალოდ ერთი პროექტირება თავიდანვე გააკეთოთ, თუ ბიზნეს გვერდზე ის კონსტრუქტორი და ინჟინერი თუ არქიტექტორი, რომელიც პირდაპირ გეუბნება ან შენ თუ გესმის თავისთავად, პირდაპირ იცი რა სამშენებლო მასალები და როგორი სისტემით გინააცვლო, კოლონით თუ პირდაპირ ბლოკებით. ну акве давзен ახლა ლოგიკურია რომ აქ რო ჩვენ კოლონურ სისტემას გავაკეთებ, რა თქმა უნდა აქ ბლოკი აღარ იქნება უკვე შემადგენლობის, იქნება სხვა შემადგენლობის უფრო მსუბუქი, რომელიც არ წარმოადგენს მზით კონსტრუქციას, ანუ Z ბლოკზე არ უნდა იდგეს შენობა, ესე პირობითად რო თქვა. მაგრამ შედარებით იაფია, რა თქმა უნდა, ნუ მე ვისაუბრებ ამ რაღაცაზე. ისე რომ კიდე გავარო ფანჯარა ახლა ჩვენ აქ პირობითად ჩავსვი, მოდი შევხედოთ სამდეში როგორია, აი გააკეთეთ თუ არა ის დაბლ სიმდინი, რომელიც იქ არ ჩანდა ვიზუალურად და ხედავთ რო აქ ვაკეთე პარამეტრი. ზუსტად იგივე ფანჯარას ჩავსვავ აქ მეორე მხარეს. ჩავსვი ფანჯარა. უბრალოდ ჩავთე ხელსაწყო ფანჯარა, ნუ ბოლოს არჩეული რაც ამაგ და რახან აქ შუა წერტილი არ ამოვირჩიე, აქ დაახლოებით ვირჩიე. დაახლოებით, იმიტომ ვიგულისხმე რომ ჯობია მაინც ეს კუთხე აიჩიოთ, რომ დაახლოებით ახლა ვერ დასვავ ზუსტად ისე, როგორც იქ იყო, იმიტომ რომ ჯერ ისწავლო, ჯერ თვალიზომით იღებ და ისე რომ სიმეტრია, ასიმეტრია გამოგივა მერე და წესით, როდესაც პროექტირება კეთდება, რა თქმა უნდა, ჯობია სიმეტრიული იყოს, ანუ გულისხმობ, მანძილი კუთხიდან აქ რაც გაქვს, იგივე იყოს აქედან აქ, იმიტომ რომ კედლის ეს მხარე და კედლის ეს მხარე ერთი და იგივეა. ნუ რა თქვი ახლა, აქედან თუ დაარეგულებ ერთნაირს, ლოგიკურია შიდა მხარეც იგივე იქნება ამ ფანჯრების. მოკლედ, ახლა აქ ჩავსვი ეს ორი ფანჯარა, შევქონი ჯერ სხვა დანარჩენ ფანჯრებსაც, რა თქმა უნდა, რაც ვიზუალური სახით განსხვავებული არის, ისე რომ დაგჭირდება აქ სურათები. იმას მომდევნო ვიდეოში გავაგრძელებ უკვე, რომ ძალიან რაღაცა ვრცელი არ გამოვიდეს, იმიტომ რომ აქ ძირითადი პარამეტრები გამიხილა და მომდევნო უკვე შეიძლება ვთქვათ, კიდევ ვიმშრალავთ, ვიმუშავებ პარამეტრების მიხედვით. ნაკლებ ვისაუბრებ ასე თქვათ.